მოგესალმებით, როგორც ხედავ, გავედით უკვე პირდაპირ ეთერში. ვინც ადევნებს თვალს ამ პლატფორმას, იცის რომ რამდენიმე წუთი ვცდილობთ ხოლმე დავველოდოთ ჩვენ სმენელს, იმიტომ რომ ჩვენი გამოცდილებით გარკვეული დრო ჭირდება ხოლმე აი ამ შეტყობინების მისვლას და გახსნას ამ მულის, რომ დაიწყო პირდაპირ ჩართვა. ამიტომ დავველოდოთ. Вот, როგორც ვინც უკვე ჩვენ თახართ, მადლობა. მათ დღეს ვისაუბრებ ძალიან საჭირო, ძალიან აქტუალურ თემაზე, ცოტა უფრო განსხვავებული რაკურსით. და განსხვავებული პერსპექტივიდან. ანელა გვერდთან დადებითი რაც აქვს ამ ჩვენ პირდაპირ ჩართობს არის ის რომ ხდება ყოველთვის მათი ჩაწერა, ამიტომ ვინც გვიან შემოგვერდება, შეუძლია რომ გადაახვიოს და მოგვიანებით ნახოს. თუმცა უპირატესობა პირდაპირ ჩართვისას, ასე ვთქვათ, დასწრების არის ის რომ შეგიძლიათ კითხვები გამოაგზავნოთ ან კომენტარები და პასუხები მიიღოთ აი ეს პირდაპირ ეთერში. ამიტომ ამდოდ აქვს ეს უპირატესობა, რომ პირდაპირ ეთერში ვუყუროთ ხოლმე ამ ჩართვებს. თუმცა მშობლის ეს კივრი იმდენად კეთილ მშობლიური გვერდია, ასე ვთქვათ, რომ მერეც იღებს კითხვებს და კომენტარებს. კი, ეგეც მართალია. კი, ეგეც მართალია. კარგია ნინო რა აღნიშნა, მე მოგვიანებით და შეუძლიათ რომ გამოგზავნოთ. თუ რაღაცა მიზეზის გამო ვერ ახერხებ. დიახ. ვერ ახერხებ, ან ურჩევნია ზოგჯერ ხო, ზოგ მშობელს, ან სპეციალისტს ამ ბავშვთან დაკავშირებულ სხვა პირს ურჩევნია, რომ ეს პირად შეტყობინებაში მე ერთხელ მოგწეროს. არც ეგ არის პრინციპში პრობლემა. კარგი, ვხედავ რა იქ შემოგვერთდნენ უკვე მსმენელები. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მე გახლავართ თამთა სამამიშვილი, ფსიქოლოგი, წარმოადგენ ორგანიზაცია მაკ ჯორჯიას. ამ პირდაპირ ჩართვის დროს შევასრულებ ასეთ ფასილიტატორის როლს. ვინც ადევნებს თვალს ამ პლატფორმას, იცის და ვინც არა, იმათ გასაკონად გეტყვით, რომ ჩვენ ვცდილობთ მოვიწვიოთ სპეციალისტები, როგორც მაკ ჯორჯიიდან, ასევე ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციებიდან. ხშირად ყავს სტუმრად ასე სხვა სფეროს წარმომადგენელიც ხო, წარმომადგენლებიც, ასევე მშობლები და ვცდილობთ შევარჩიოთ ისეთ თემები, რომლებიც არის განსაკუთრებულად აქტუალური და მნიშვნელოვანი მშობლებთა მშობელთა უმეტესობისთვის. ამიტომ, ну, როგორც სახელწოდება გვეუბნება, ძირთადად ეს პლატფორმა, თავი სამიზნე ჯგუფი ჩვენი აი პლატფორმის არის მშობლები. თუმცა ვიცით და ძალიან გვახარებს, რომ ხშირად გვიყურებენ ჩვენი კოლეგები, საერთოდ ადამიანები, რომელსაც საინტერესებს მეტი გაიგოს ბავშვის განვითარების შესახებ. დღევანდელი ჩვენი სტუმარი არის ნინო ლომიძე. ნინო გახლავთ ნეიროფსიქოლოგი, ასევე წარმოადგენს მაკ ჯორჯიას და მას აქვს ბავშვებთან, ასევე მშობლებთან და ბავშვთან დაკავშირებულ სპეციალისტებთან მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილება. ნინო, მადლობას გიხდი პირველ რიგში ჩვენს პლატფორმაზე. ამ პლატფორმაზე მეორედ ხარ სტუმრის როლში, თუმცა მშობლებს ვეტყვი, რომ პერიოდულად მათ აქვთ ხოლმე შესაძლებლობა, რომ შენთან კონსულტაციას გაიარო, ხო, ან ჩაეწერო კონსულტაციაზე. და დღევანდელი თემა არის ერთი შეხედვით, თუ არ მეთანხმებით, გითხრან ხო კომენტარებში. ესეთი თემაა, ხო, აი რაღაც აქსიომატურია, რომ კითხვის უნარი არის ძალიან მნიშვნელოვანი ბავშვისთვის და საერთოდ ადამიანის ცხოვრებაში. მაგრამ ჩვენ როგორც ესე დავაანონსა, მე მგონი ოდნავ განსხვავებული პერსპექტივით დავანახებთ, ხო, აი უნარის მნიშვნელობას. ანუ თემა კიდევ ერთხელ რომ გავიმეორო, ეს არის კითხვის სირთულეები ბავშვებში და ასევე სტრატეგიები, რომელთა გამოყენებითაც შეიძლება ეს კითხვის უნარების გაუმჯობესება. და მოდი დავიწყოთ აი კითხვით, ხო, რომელიც შეიძლება ერთ შეხედვით კიდევ ერთხელ, მე რატომ მოგონია რომ მოეჩვენოს ადამიანს, რომ ამაზე ხო პასუხი ყველამ ვიცით. აი, რატომ არის მნიშვნელოვანი კითხვის უნარის ფლობა ადამიანის ცხოვრებაში? დიდი მადლობა თამთა. კიდევ ერთხელ გამიმართლა, რომ ისევ შენ ხარ ჩემი ფასილიტატორი, იმიტომ რომ კითხვის პრობლემებზე გუშაობის დიდი გამოცდილება გაქვს შენს.
და აი ამ ბავშვებთან ურთიერთობის, ვისაც კითხვის ცირთულეები აქვს. ეხლა რა არის ძალიან მნიშვნელოვანი, შენ როგორც აღნიშნე, აი თითქოს შეიძლება გაგიკვირდეს, რომ რატო არის ხო თემა, ვთქვათ, კითხვა, ხო, ცალკე გამოტანილი. თქვენ ვინც ადევნებთ ამ პლატფორმას, თვალს ისიც ყველამ, რომ მშობლის სკივზე ან ბევრი ლაივი მიეწვა იმას, რომ ბავშვებში, ვისაც აქვს შეზღუდული შესაძლებლობა, რამდენად მნიშვნელოვანი არის დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის საჭირო უნარების განვითარება, ანუ ყოველდღიური ცხოვრებისთვის საჭირო უნარების განვითარება. და დღევანდელი თემა, კითხვა, მინდა გითხრათ, რომ არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო დამოუკიდებლობისთვის საჭირო უნარი, ანუ აუცილებელი. ჩვენ ახლა კითხვა, როდესაც გვახსერდება თამთაში, როგორც თქვი, სულ ასოციაციურად გვაქვს, რომ აი თქვათ გასართობი ლიტერატურა რა წავიკითხეთ, ხო, რომ რაღაც სიამოვნება მივიღოთ, ან მაგალითად სკოლაში რო ვწავლობდით, ან უნივერსიტეტში რო ვწავლობდით და მასალა ქონდა წასაკითხი. და თუ თქვათ ეს რაღაცები ხა არ ამას არ ვაკეთებ, შეიძლება ვფიქროთ, რომ აი რა შუაშია კითხვა, ხო? თუ დავაკვირდებით ჩვენ თავს, ვნახავთ, რომ ყოველდღიურად რეალურად ძალიან ბევრს კითხულობთ. მაგალითად, ახლა სახლიდან რო გახვალთ, კითხულობთ წარწერებს მაღაზიაზე. მაღაზიაში რო შეხვალთ, პროდუქტის დასახელებას კითხულობთ, ვადას კითხულობთ. მეგობრებთან ერთად წახვალთ კაფეში, იქნება თუ რესტორანში, მენიუში უნდა წაიკითხოთ აუცილებლად, ხო, კერძის დასახელება და შემადგენლობა რა არის. ასევე მოხდა ისე, რომ დაგინიშნათ ექიმმა წამალი, წაიკითხოთ ანოტაციას, ხო? ანუ რეალურად ყოველდღიურ ცხოვრებაში სატელევიზიო გადაცემაზე წარწერებს კითხულობთ, ხო? ვკითხულობთ ქუჩის დასახელებას, რომ ქალაქში ვართ და ასე შემდეგ, ანუ გამოკრულ წარწერებს, რომ ამ დროიდან ამ დრომდე მუშაობთ პირობთად, ხო? რეალურად ყოველდღიურ ცხოვრებაში საკმაოდ დიდი დრო მიაქვს კითხვას, აი რეცეპტს საკუთს რომ ამზადებს, მაგათად რეცეპტი შეიძლება დაგკვირდეს, ხო, რომ წავიკითხოთ. და რეალურად ანუ ძალიან დიდი დრო მიაქვს კითხვას. და მე რაც ჩამოვთვალე ახლა ეს ყველა სიტუაცია, სადაც ვკითხულობთ, რეალურად რა არის, რომ ანუ ყოველდღიური ცხოვრებისთვის გვჭირდება. და განსაკუთრებით იმ ბავშვებში, ვისაც შეზღუდული შესაძლებლობა აქვს და ეს უფრო მეტად ეხება ინტელექტუალური სფეროს განვითარების დარღვევას, შესაბამისად, თან თუ გვინდა, რომ ბავშვმა მიზანი არის ყოველთვის, რომ დამოუკიდებლად ფუნქციონიროს და დამოუკიდებლად ლოს სივრცეში და დროში ორიენტაცია და თავისი ეს მოთხოვნილებების დაკმაყოფილება, ანუ კითხვის უნარის განვითარება არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. მეორე ხა, რაც ასევე ძალიან ისეთი არის საგულისხმო არის, კითხვა არის ერთ-ერთი ბაზისური აკადემიური უნარი წერასთან და არითმეტიკულ უნარებთან ერთად, მაგრამ კითხვას აქვს ბევრად მეტი წილი იმ კუთხით, რომ თუ წარმოიდგენთ, ახლა მაგალითად სკოლაში როდესაც დადის ბავშვი, შეიძლება გაგიჩნდეს, რომ კითხულობს მარტო ქართულის დავალებებს, მაგრამ ეგრე არ არის. ანუ ნებისმიერ საგანს, რასაც ვწავლობთ ჩვენ, იქნება ეს გეოგრაფია, ფიზიკა, მათემატიკა, ელემენტარული პირობა, ანუ ამოცანის პირობა, იქაც უნდა წავიკითხოთ. და შესაბამისად, თუ კითხვის სირთულე მაქვს, მე წარმოიდგინეთ, რომ უკვე ყველა საგანში გარკვეული დისკომფორტი მექნება, ან გარკვეული ინფორმაციას ვეღარ ვიტებ, ან გარკვეულწილად ვიჭედები, ესე ვთქვა. და ამიტომ შესაბამისად, ანუ კითხვის სირთულეებისთვის ყურადღების მიქცევა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა რა არის კიდე მეორე ფაქტორი გასათვალისწინებელი, რომ არსებობს, ანუ თუ ბავშვს აქვს კითხვის სირთულე, ხო, არსებობს ძალიან ბევრი სტრატეგია, რაც გვეხმარება იმაში, რომ ეს კითხვის უნარები გაიუმჯობესოს ან დააკომპენსიროს აკადემიურად პროგრესის და ასე შემდეგ. უფრო მარტივი აღსაქმელი რო იყოს, რამდენიმე მაგალითს გეტყვით. ერთ-ერთი ხშირად გამომწვევი, ესე ვთქვათ, კითხვის უნარის დარღვევის არის ინტელექტუალური სფეროს განვითარების დარღვევა. ანუ როდესაც აი თქვათ შეზღუდული შესაძლებლობაც არის სხვა მაგდროს. და ინტელექტუალური სფეროს მსუბუქი დარღვევის დროს, მაგალითად, რომელიც არის სხვა შორის პროცენტულად ყველაზე მაღალი ინტელექტუალური სფეროს დარღვევებში. რო წარმოიდგინოთ, ბავშვს შეუძლია დაახლოებით მე-6 კლასის დონეზე კითხვის ათვისება. ოღონდ ეხლა სწორად რო გავიგოთ, რომ მე-6 კლასის დონეზე ათვისება იმას არ ნიშნავს, რომ მე-6 კლასში იქნება მე-6 კლასის დონეზე წაიკითხავს. ეს იმას ნიშნავს, რომ ადრეული ასაკიდანვე თუ დაიწყო სწორად მუშაობა ბავშვთან, ძალიან ბევრი სტრატეგია არსებობს. სკოლას რო დაამთავრებს, დაახლოებით ამ დონეზე ეცოდინება კითხვა. და მარტივად რო შეხედოთ, ეს არის ჟურნალების და გაზეთების ენა, ანუ გაზეთებში ინფორმაციას ძირითადად ამ დონეზე არის დაწერილი ამ ასაკისთვის, ხო? ნინო, ახსენე აი ასე თქო, დარღვევები, ხო, ინტელექტუალური სფეროს დარღვევა და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ეს კითხვის უნარის სირთულეები, აი ამასაც რო ხაზე გაუსვათ, რომ ადამიანებს ნაწილს გონია, რომ ხვდება მხოლოდ რაღაცა შეზღუდული შესაძლებლობა, განსაკუთრებული საჭიროებების მქონე ბავშვებთან, ხო? თუმცა შეიძლება ასე არ იყოს, ხო? ანუ ტიპური განვითარების მქონე ბავშვსაც აღენიშნებოდეს, ხო, კითხვის სირთულე.
კი ბატონო, თამთა აუცილებლად გიპასუხებ მაგაზე. ერთ დავამატებ კიდე რომ აი როცა არის საშუალო ინტელექტუალური სფერო საშუალო დარღვევაც, მაგ შემთხვევაშიც კი დაახლოებით პირველი კლასის დონეზე ითვისებს. ანუ რას ნიშნავს, რომ ბავშვი შეგვიძლია ვასწავლოთ, რომ თავის ქუჩის წარწერა იცოდეს, ქალაქის დასახელება, სამაუწყებლოს და პოლიციის წარწერა გაარჩინოს ერთმანეთისგან და ასე შემდეგ. ანუ კითხვა ესე ვთქვათ, არ იგულისხმება მარტო რომ დოსტოევსკის წაკითხვა, ანუ ჰიუგოს წაკითხვა შეძლოს, ხო? ანუ ის ელემენტარულად სივრცეში ორიენტაციისთვის რა ჭირდება იმის გარდა. მაგრამ მაღაზიას როცა აწერია, რომ არის ღია, ხო? ან აწერია, რომ არის დაკეტილი. კი ბატონო. და ეხლა მეორე შენ რაც თქვი, კიდე უფრო დიდი რაოდენობით რაც ხდება, ეს არის ტიპიური განვითარების მქონე ბავშვებშიც, შეიძლება ძალიან თავისუფლად შეგხვდეთ კითხვის სირთულეები. ზოგადად მოსახლეობის 10-15% აქვს კითხვის უნარის დარღვევა. და აი მაგალითად ეხა ცნობილი მსახიობი როა კირა ნაითლი, ცნობილი რეჟისორი სტივენ სპილბერგი, აქვთ კითხვის უნარის დარღვევა დიაგნოსტირებული და ამათი მაგალითი რატომ მომყავს ეხლა, რომ შეიძლება იფიქროთ, რომ აი მსახიობი და რა მოხდა. რომ წარმოიდგინოთ ყველა ფილმის გადაღების წინ თუ არჩევის წინ ეს სცენარი არის იმ უმეტეს 500000 გვერდი და ანუ წარმოიდგინეთ ახლა თქვათ იმათ რამდენი კითხვა ჭირდებათ ხო და იმის თქმა მინდა რომ კითხვის სირთულე შეიძლება გქონდეს ადამიანს მაგრამ სრულად მოხდეს მისი კომპენსირება ისე რომ მას საქმიანობაში ხელი არ შეეშალოს და ამის გათვალისწინება ესე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა თამთა შეგეთქვი რომ აი ვთქვათ ტიპიური განვითარების არის ბავშვი და აქვს კითხვის სირთულე. მაგ შემთხვევაში რა ხდება, რომ არის ერთი ვარიანტი, რომ მშობელი მაგალითად და სკოლა დროულად მიხვდა, რომ ბავშვს აქვს კითხვის სირთულე და დაიწყეს თავიდანვე მუშაობა ჩარევა. შეიძლება ეს იყოს რაღაც აი შენს დამეთახმები ხარო, რაღაც ანუ რამდენიმე წელი გაგრძელდეს, ან უფრო ნაკლები და შეიძლება ანუ მთელი ცხოვრების განმავლობაში რაღაც სტრატეგიები ვასწავლოთ ამ ბავშვს, რომ დაკომპენსირდეს ეს სირთულე და არ აკადემიურ პროგრესში არ შეუშალოს ხელი და მიაღწიოს იმას, რაც რაც უნდა იგივე პროფესია იქნება თუ ასე შემდეგ. და ეს ანუ კარგი ვარიანტია თუ მშობელმა და მასწავლებელმა აღმოაჩინეს, რომ აქვს კითხვის სირთულე და დაიწყეს მუშაობა, იმიტომ რომ ბევრი პრობლემის პრევენციას აკეთებთ მაგ დროს. და ეხლა მეორე ვარიანტს გეტყვით, თუ მაგალითად აღმოჩნდა, რომ აქვს კითხვის სირთულე ბავშვს, მაგრამ ვერ გავიგეთ. რა არის აქ მნიშვნელოვანი, რომ ბევრი ბავშვის შემთხვევაში დაწყებით კლასებში შეიძლება იყოს გამოხატული მცირედად, მაგრამ მერე თანდათანობით თვითონვე დაძლიოს დახმარების გარეშე და აღმოიფხვრას. ისეც რომ აღნიშნოთ, რომ აი როგორ შეიძლება რომ ვერ გავიგოთ, იმიტომ რომ ხშირად ამ ბავშვებს აქვთ მაღალი ინტელექტი და რაღაცა თვითონ პოულობენ, ხო, სტრატეგიებს აბსოლუტურად. თვითონ აღმოაჩენ რაღაც სტრატეგიებს, რითიც მაინც ახერხებენ, ხო, აი ამ აკადემიური რაღაც სირთულეების, ანუ დაძლევას, ხო, ამ თამთა აბსოლუტურად სწორი ხარ. ერთი ვარიანტი არის, რომ ბავშვი თვითონ ანუ რაღაც მაღალი ინტელექტუალური შესაძლებლობის ფონზე აკეთებს კომპენსირებას, თუმცა მერე ჩვენ ვისაუბრებთ კითხვის კომპონენტებზე და ერთი არის შემთხვევები, როდესაც აი თქვა დაწყებით კლასებში თვითონ აკეთებს კომპენსირებას, მაგრამ მე უკვე საკითხები მას ხალის მოცულობა რომ იზრდება, ესე ვთქვა, მე უკვე აღარ ახერხებს ბავშვს და მე იქნება პრობლემები. ან მეორე არის, რომ თქვით, რომ თქვა თავიდან რაღაც მქონდა სირთულე, მაგრამ თვითონ გადალახა. ეხლა თუ მაგალითად ვერ დააკომპენსირა თვითონ ბავშვმა და მე გამოვლინდა, ესე ვთქვათ, რა არის ხა ფართოდ გავრცელებული მოსაზრება, რომ მაგალითად ყველა ფიქრობს, რომ აი თუ მათემატიკას ვერ სწავლობ კარგად, არაუშავს, იმიტომ რომ მათემატიკის სწავლა სჭირდება განსაკუთრებული ნიჭი და თუ არ გამოგდის, ეხა ამაზე არავინ ჩხუბს და იმას არ დაგიწყებს, ხო, შენიშვნების მოცემას და აი მაგალითად კითხვაზე ითვლება, რომ ყველა კითხულობს, ხო, ანუ ეს ჩვეულებრივი ამბავი არის ეხა. და წარმოიდგინეთ ეხა, რომ თქვენ ხართ ბავშვი, დადიხართ სკოლაში, რაღაც ტექსტები გიდევთ წინ, რომელიც არის რაღაც სიმბოლოების გაუგებარის, აი ჩვენ რო ჩინური ტექსტი დავიდოთ მაგალითად წინ და ვერ ვიგებთ რა ხდება, ძალიან დიდი დრო მჭირდება რომ გავარჩიო და ამ დროს როგორც ხდება ხოლმე რომ მასწავლებლების მხრიდანაც, მშობლების მხრიდანაც ეუბნებიან რომ შენ ხარ ზარმაცი, იმიტომ რომ ბავშვი არ ტიპიური განვითარების, ძალიან კარგად აზროვნებს, მეტყველებს და ვერ ხვდებიან რომ აი ვთქვათ რატო შეიძლება იყოს კითხვა პრობლემა და გონიათ რომ თავს არიდებს უბრალოდ ეზარება, არ არის მოტივირებული, სხვა რაღაცით უნდა გართობა, ხო? და ხშირად არის ესეთი ტიპის კომენტარები. და რეალურად, როგორც თქვი, ანუ კითხვის სირთულე თუ შეექნა, ხო, ბავშვს მე რა ხდება, რომ ეს კითხვის სირთულე ანუ სხვა საგნებშიც, ანუ ნებისმიერ საგანში, ასე ვთქვათ, ჭედავს. და შე რა თქვით, ამთა როგორ უნდა მიუხვდეთ, ხო, რომ ბავშვს აქვს კითხვის სირთულეები, რომ აი კი უარს ამბობს პირდაპირ, ხო, სკოლაში წასვლა არ უნდა, ღიზიანდება, როდესაც წიგნს დაინახავს, ხასიათი ეცვლება ბავშვს, ხო, ძალიან უხვი
ხშირად არის გუნებ, ანუ მცდელობა აქვს, მაგრამ ვერ ართმევს თავს, მაგრამ მაინც არის ხოლმე ესეთ კომენტარები, რომ აი ზარმაცი ხარ და განსაკუთრებით თუ მასწავლებლები ატყობენ, რომ ეს ბავშვი არის გონიერი, ხო, ჩვენიანი ესე. გონიერი არის. და მაშინ უჩნდება განსა, რომ არ ინდომებს, ხო? არ აკეთებს. ანუ რაც ჩამოთვალე ნინო, ესე იგი, როგორ შეიძლება შევაჯამოთ, რომ რეალურად ეს კითხვის სირთულე შეიძლება შენიღბული იყოს აი ქცევითი სირთულეებით, ხო? ანუ ერთი შეხედეთ, ბავშვს ჰქონდეს ქცევის სირთულე, ანუ ემოციების, მართვის სირთულე, ხო, ორგანიზების სირთულე, მაგრამ სინამდვილეში არ კითხვის, შეიძლება იყოს ქცევის სირთულე. კიდე რაც თქვი, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხშირად მასკირება ხდება ქცევის სირთულით და რატო? რო აი იმიტომ რომ ბავშვის მიმართ მოთხოვნა ეუბნებიან რომ შენ შეგიძლია უბრალოდ არ ხარ ეს ზარმაც ხარ და არ აკეთებ და ანუ რეალურად ვერ ვაკეთებ ხო და როცა ჩემს მიმართ მოთხოვნა არის უფრო მაღალი ვიდრე ჩემი უნარი და შესაძლებლობა მიყვება და განსხვავ არის ასე ვთქვა დიდების შემთხვევაში ეგრე არის სტრესის დონე იწევს და ბავშვებში ამ სტრესის დონის მომატება ვლინდება ერთი აუცილებლად ქცევითი პრობლემებით გარანტირებულია თითქმის და მეორე ემოციური სირთულეა და ორივე ერთად შეიძლება იყოს ანუ შეიძლება ვერც გარჩევდეთ და არის უმ მეერე მასწავლებლებში ვიარო აი სკოლაში პრო დაუჯერებელი გახდა სხვა ბავშვებზე ჭუბება ისვრის ნიუთებს და ასე შემდეგ ხო და ემოციური პრობლემები ანუ შეიძლება საერთოდ ანუ სკოლის ის გაუჩნდეს ფობია ბავშვთა სკოლაში დასწავლზე უარ თქვას მე მინახავს სხვა სამწყობრის ერთ შემთხვევაში რომ ტიკები ქონდა უკვე დაწყებული ბავშვს ანუ იმდენად სტრესული იყო მისთვის ხო ანუ ესეთი ტიპის პრობლემებში ვლინდება აუცილებლად და თან რა თქმა უნდა აკადემიური პროგრესირების სირთულეც არის და რა მინდა ვთქვა რომ როდესაც სხვაც შეიძლება ხო ვიც შეფასებებში ვიყავთ ხოლმე ჩართულები და ვართ ყოველას აქვს ეგ გამოცდილება რომ თუ ბავშვი მოყავთ ქცევის სირთულით პირველ რიგში მეკითხებით რომ ხო არ აქვს სწავლის სირთულე და ძირთადად იძახიან არა მაგრამ აუცილებლად მაინც ხდება ანუ რაღაცა ხო ვაკვირდებით კლასში და შემდეგ მაგრამ მაინც თუ რაღაცა ოდნავ გამოკითხეთ კარგად და ოდნავ სადღაც გადავაწყვეთ რომ აი ზოგჯერ თავს იკავებს მასე შემთხვევაში აუცილებლად ხდება ბავშვის შეფასება ფასდება როგორც კოგნიტური უნარები ისე აკადემიური მიღწევის დონე ბაზისურ აკადემიური უნარებში და მაგის მიხედვით უყურებთ ხომ არ არის აკადემიური პრობლემა იმიტომ რომ თუ ეს არის პირობითად კითხვის სირთულე და გავიგეთ რომ არის კითხვის სირთულე და დაუწყეთ ბავშვს ესე ვთქვათ ფარდამჭერა და დახმარება, მას შემთხვევაში ძალიან დიდი შანსია რომ ის ქცევით პრობლემებიც მოგვარდება. და ამიტომ ესეთი არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ხო ანუ დაშჯა წახალისებით უბრალოდ ქცევის დაშჯა წახალისებით უნარის განვითარება არ მოხდება, ხო? ნამდვილად. და ის პრობლემური ქცევაც ნაკლებად მოგვარდება, ამიტომ მიზეზის გაგება, იმიტომ რომ მიზეზი რჩება იგივე, ხო, რაც იწვევს, ხო, გამოწვევი მიზეზი. ნინო, შენ ახსენე კომპონენტები და ესეც რომ ვთქვა, რომ რეალურად კი საუბრობ კითხვის სირთულის კონე ბავშვებს, მაგრამ ეს არანაირად არ არის ჰომოგენური, ანუ ერთგვაროვანი კატეგორია, ხო? ანუ ყველა ბავშვი, რომელსაც აკითხვის სირთულე არ არის ერთნაირი. და ზუსტად იმის გამო, რომ რეალურად ეს კითხვის უნარი თავისი კომპონენტებისგან შედგება და გააჩნია, რომელი კომპონენტი არის შენი, ასე ვთქვათ, სუსტი მხარე, ხო? რაზე გჭირდება მუშაობა. მოდი, ამაზეც ეს საკმაოდ ძველი თემაა, მაგრამ იქნებ მოკლედ ვისაუბროთ აქვე ერთ-ერთი მშობელი სავარაუდოდ ანუ კომენტარი მოგწერა, რომ კონკრეტულად რა სტრატეგიებია, ხო? და ანუ ამაზეც ვისაუბროთ, ხო? ალბათ ამის შემდეგ. მას შემდეგ, რაც კითხვის უნარის კომპონენტებს განვიხილოთ მოკლედ. კი ბატონო, ზუსტად ეს თამთა შეგვიძლია აღნიშნე, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი, ხო, ერთი ანუ ერთი რაც ვთქვით, რომ აი თქვა ფიქრობენ, რომ მათემატიკა მეტყოს განსაკუთრებულ ნიჩს, მაგრამ შეიძლება თქვენ კითხვას აქვს ბევრი კომპონენტი, ანუ საკმაოდ რთული პროცესი არის, იმიტომ რომ ბევრი კომპონენტს ეტაპს გადის და ბევრი უნარი არის ამ კითხვის პროცესში ჩართული და თუ რომელიმე კომპონენტი არის დაზარალებული, ასე ვთქვა, და რომელიმე უნარი, რომელიც ამის უკან დგას, ასე ვთქვა, არის ამისი სირთულე, მასე შემთხვევაში ჭედავს, ესე მარტივად ვთქვა, ჭედავს. ეხლა მარტივად გეტყვით, რომ რა კომპონენტები არის კითხვის რომ მიუხვდეთ რამდენად ესე ვთქვათ კომპლექსური პროცესი არის. პირველი არის თუ კარგად ჩანს ფონემატური ანალიზი და სინთეზი. ეს ახლა არის მარტივად ყოველს ხონია ესე შემთხვევა რომ ბავშვობებით რომ მ ა მ ა ლ ი რა გამოვიდა და არის мама ვერ ამბობს ხო? ანუ ეს არის რომ ბგერების გარჩევა აღქმა რამდენად შეგვიძლია ჩვენ კარგად. რომ მიიყვანოთ მაგათეთ აუდიო, ანუ სმენა ძალიან კარგი აქვს ბავშვს, რომ მიიყვანოთ აუდიოლოგთან არანაირი სირთულე არ ექნება, მაგრამ ბგერების ღერადობის თანმიმდევრობის გარჩევა უჭირს.
ეს იგივე ხარო წარმოიდგინე ჩვენ რო უცხო ენას ვუსმენთ რომელიც არ ვიცით და რო გითხრათ რომ ეხა ამ სიტყვაში რომელი ასო იყო ბოლო ასო ხო ვერ გავარჩევ ანუ და შესაბამისად ანუ სიტყვის აღქმაც ეს მაქვს და თავიდან ანუ როცა კითხოს წავალთ ესე წავალთ ფაქტიურად რომ ბგერებს ვაერთიანებთ და მაგალითად სიტყვაბად მეორე არის ფონეტიკა სხვათ შორის ფონემატურ ანალიზებს ვიყურო ხშირად დაწყებით კლასებში არის ეგ პრობლემა, მაგრამ ბევრი ბავშვი თვითონ მას ქნის ხოლმე გადაიulis ამ ეტაპს და იმას რა ქვია სწორდება. მეორე ფონეტიკა რაც არის, რაც თქვი არის ის რომ რამდენად ჩემილია სიმბოლოების და მისი შესაბამისი ბგერების ერთმანეთთან დაკავშირება. მაგალითად რო აას რომ ესმის და არო ერთი და იგივე, ან მაგალითად ბურთი რო წავიკითხე დაწერილი სიმბოლო ხო და იმის შესაბამისი შეხედადობა წარმომიდგეს გონებაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით კითხვის ტემპისთვის. აი მაგალითად როდესაც ტექსტს კითხულობთ ჩვენ ვიზუალურად ანუ აზროვნებაში ვთქვა ხო უნდა გვესმოდეს რას კითხულობთ და თუ მაგალითად ეს სიმბოლოების და მისი შესაბამისი შეხედადობის დაკავშირება ერთმანეთთან ვერ ხდება სწრაფად ან არ ხდება რაღაცა მიზეზის გამო, მასე შემთხვევაში რა თქმა უნდა კითხვის ტემპი არის ესე ვთქვა ბევრად ნელი და შესაბამისად ანუ ურთულებს ბავშვს კითხვის პროცესს. ესეც ახლა რო გამოიკვლევთ არ ჩანს არც ელექტროენცეფალოგრამაზე, არც არანაირ გამოსახულებებზე, არის სპეციალური ტესტები, რომელსაც იყენებენ ფსიქოლოგები და განათლების სპეციალისტები, რომელიც ამ კომპონენტს უყურებს, ანუ კითხვის სირთულე რო აქვს, მაგას უტარებენ ესე ვთქვათ და იმის მიხედვით, რომელი კომპონენტის პრობლემაა, სტრატეგიების მიცემაც ხდება მაგის მიხედვით. ანუ მაგიტომ არის, რომ კომპონენტებს ვაქცევთ ყურადღებას და ბავშვის ესე ვთქვათ შეფასება ხდება ძირითადად, რომ აი მშობელმა რაც იკითხა, რომ სტრატეგიები რა შეიძლება იყოს იმის და მიხედვით, ანუ რომელი კომპონენტის პრობლემა არის, მაგის და მიხედვით არის სტრატეგიების არჩევანი, ესე ვთქვათ და შეგვიძლია გამოვიყენოთ. ეს ახლა ლექსიკური მარაგი. ლექსიკური მარაგი რა არის, რომ ჩვენ რამდენად ვიცით სიტყვების მნიშვნელობა. მიუხედავად იმისა, რომ მშობლიური ენა არის, არ ნიშნავს, რომ ბავშვმა ყველა სიტყვის მნიშვნელობა იცის, რასაც კითხულობს. იგივე ხო ჩვენ რო წავიკითხოთ ან სასამართლო ლიტერატურა, ან ეკონომიკური და ასე შემდეგ. ანუ ხო, ბევრი სიტყვა მაშინაც კი, როცა იყენებს მაგ სიტყვას, ხო? ჰა, ეგეც მაშინაც კი, როდესაც იყენებს. კი, არ და კიდე ერთი რაზე მინდა გავმახვილო ყურადღება, რომ იმ ეს ბავშვის განვითარების ეტაპზე, აი როდესაც არის მეტყველების შეფერხება. და ხების დროს ხო არის, რომ თქვა ამასახში ამდე სიტყვას უნდა ამბობდეს, იმასახში იმდენ ამდე სიტყვას წინადადებს, ხო? როდესაც ეს მეტყველების განვითარების შეფერხება არის, ანუ ეს სიტყვების ათვისებაც ხო ტემპინელი არის და ეს არის ბეუა, ყველა კოლევა ამბობს, რომ ვისაც მეტყველების განვითარების შეფერხება აქვს, ძალიან მაღალი შანსი აქვს, რომ კითხვის სირთულეები ქონდეს. და მეორე, რა თქმა უნდა, კითხვის სირთულეები თორე მაღალი შანსი არის სხვა აკადემიურ საგანებში სირთულეების და ამიტომ რო ვამბობთ ჩვენ ხოლმე რომ სულ მაგას ვიმეორებთ რომ თუ მეტყველების შეფერხება აქვს ბავშვს არ უნდა დაველოდოთ იმას რომ ბიამაც ეგრე დაიწყო ბაბუამაც ბიძამაც და მათ მამამაც ხო აუცილებლად უნდა რაც შეიძლება ადრე დავეხმაროთ რომ იმ ასაკობრივ ნორმებს გაყვას იმიტომ რომ ბავშვს მხარდამჭერით ანუ მეტყველებაზე მუშაობა ძირითადად თამაში ხდება და არანაირად საზიანო არც ერთი ბავშვისთვის არ არის, ანუ პირიქით ხარდაჭერი არის. ძალიან მნიშვნელოვანია რომ თადრობლად დავეხმაროთ, იმიტომ რომ არ შეიძლება ერთად ყოველდღიურ აქტივობებში შეიძლება ინტეგრირდეს, ხო? ანუ არც ხო. ეს დამატებითი რესურსი შეიძლება დიდად არ დაჭერდეს, ხო? თუ კარგია. ხო, ანუ აი მაგალითად ვუკითხავთ ზღაპარს, ხო და რაღაცა წინადადებს ვამბობთ და აი სიტყვა ვთქვით, რომ ვეუბნებით, რომ აი სიტყვა იცი რას ნიშნავს, ანუ კი აქტიურად გისმენენ ძალიან ბედნიერად, მაგრამ არ იცი სიტყვის მნიშვნელობა და ჩვენ შეგვიძლია ავუხსნათ რაღაც სხვა რაღაცასთან და ასოციაციურად დაუკავშიროთ რაღაც მის გამოცდილებასთან და ასე შემდეგ. ერთ-ერთი სტრატეგია ხო მაგალითად ლექსიკური მარაგის პრობლემა, როდესაც არის ბავშვთან მუშაობის დროს, რას ვიყენებთ, რომ წინასწარ ჩამოუწერთ მაგალითად იმ სიტყვებს, უცნო სიტყვებს, რაც ხდება შეხვდება ტექსტში და იმას ვუმარტავთ, რომ მე ტექსტის წაკითხვის გაგება ესე ვთქვათ მარტივი იყოს მისთვის. ესეც იცით რა არის, ცოტა რთული არის რომ მიხვდე რეალურად რომელი კომპონენტის პრობლემა არის, თუ ატყობთ რომ ვთქვათ თქვენ შვილს აი მშობლის კომენტარს რო დაუბრუნდე ხა, თუ ატყობთ რომ თქვენ შვილს სწავლის ეს კითხვის სირთული აქვს, ჯობია რომ ჯერ მაინც ზოგადი სტრატეგიები გამოვიყენოთ, რაზეც მე ბოლოში ვისაუბრებ და მეორე თუ მაინც და მაინც ახლა კარგად არ ვართ გარკვეული ამ კომპონენტებში, ჯობია რომ მაინც სპეციალისტს მიმართოთ რომ გავიგოთ რომ რეალურად რომელი კომპონენტის პრობლემაა, იმიტომ რომ თუ მაგალითად ახლა ლექსიკური მარაგის პრობლემაა და ჩვენ ფონეტიკა გვონია და ან პირიქით არის ეს სტრატეგიას გამოვიყენებთ რეალურად იმ ბავშვს ვერ მეხმარებით და იმის მდგომარეობას ვერ გავამუჯობისებთ თუნდაც ემოციურად ხა და ამიტომ მაინც ჯობია რომ
ჯერ ზოგად რაღაცები ვცადოთ ჩვენით და მე თუნდაც ან მასწავლებელს დავეკითხოთ ან საჭიროებს. ერინო, ეს ლექსიკურ მარაგთან დაკავშირებით აქტივობა რომ აქტივობა არის სტრატეგია რომ აღწერე ხო რომ წინასწარ გუთხრათ ის სიტყვები რომელიც ტექსში შეხვდება და ცხადია ეს არ უნდა იყოს ბევრი ხო აქ არის სულ რამდენი 3-5 სიტყვაზე ხო შეიძლება ერთ მოთხოვნადი რომელსაც უკითხავთ ხო და არა ისე რომ რაღაცა 10 და 20 სიტყვა იყოს ერთ პატარა ტექსში რომელიც მისთვის არის უცხო ხო ანუ და ვისაც ინგლისური გისწავლიათ ერთად ეგრე გამიცადინე მაგრამ ხოლმე რომ წინასწარ გასწავლიათ სიტყვებს და მე გაკითხავენ ტექსტს და ან მშობლიურ ენაზეც იგივე პრინციპია რომ ტექსტის შინაარსი გაიგო ესე ვთქვათ მაგისთვის არის და შეიძლება თქვით ამთან 5-3-5 სიტყვას პატარა ასაკში არ უნდა აღემატებოდეს და ისე ზოგადად ტექსტის შირთულე განისაზღვრება მის მასში უცნობი სიტყვების მიხედვით და კლასების მიხედვით არის სხვადასხვა მოთხოვნები ხა მე მაგ ვკითხეთ ახლა ექსპერტი არ ვარ უფრო აკადემიური პერსონალი არის ამაში ჩართული, მაგრამ ზოგადად სირთულე განისაზღვრება, ანუ რამდენი სიტყვა არვცით იმ ტექსტში მაგის მიხედვით და სხვადასხვა ასაკში სხვადასხვა მოთხოვნები არის ესე ვთქვა. შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი ეს არის კითხვის ტემპი. და ეს კითხვის ტემპი ანუ რამდენად სწრაფად ვკითხულობთ. და ეს კითხვის ტემპი ან პატარა ასაკში, ვთქვათ, დაწყებით კლასებში, როცა მოცულობა, საკითხო მასალის არის ცოტა, რა თქმა უნდა, თუ ბავშვს აქვს პრობლემა, დიდად არ გვინდება. იმიტომ რომ აკომპენსირებს. აი, როცა უკვე მეორე, მეხუთე, მეექვსე კლასის მეორე მასალის მოცულობა იზრდება საკითხავის, აი, მეორე იწყება ხოლმე ძირითადად ამ პრობლემის შემჩნევა, რომ აქვს კითხვის სირთულე, იმიტომ რომ ბავშვი უკვე ვეღარ აკომპენსირებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დრო მიაქვს. და შესაბამისად ანუ კითხვის ტემპისთვისაც არის სხვადასხვა ისინი რომ მარტო კითხვის ტემპზე ავარჯიშებ მაგალითად ხო ერთ-ერთი სტრატეგია ესეც არის კიდე არის უნარებზე ვილაპარაკებ ძალიან მალე და იქ ვნახავთ რომ გარკვეული უნარებია რომელიც უშუალოდ კითხვის ტემპზე გადის ესე ვთქვათ და როგორ მოიქცეთ ესე ვთქვათ მაგასაც ცოტა შეიძლება და ბოლოს ძალიან მნიშვნელოვანი ეს არის წაკითხულის გაგება ანუ ტექსტში რა წერია ის ინფორმაცია რომ გავიგოთ ახლა რეალურად კითხვის მიზანი ეგ არის ხო რომ რა წერია ის გავიგოთ არ ვიცი ხა ეს დასამშვიდებელია თუ პირიქით ესეთი სამწუხარო ინფორმაცია მაგრამ იყო საქართველოს კვლევები საერთაშორისო როცა ანუ კითხვის მას ამოწმებდნენ ესე ვთქვათ წაკითხულის გაგებას და ძალიან დიდმა პროცენტმა ბავშვებისთან წაკითხულიდან შინაარსი ვერ გამოიტანა ეს არის საქართველოს ძალიან მე მგონი ღირს ამის გაჟღერება ორი ეს არის სინამდვილე და რაც უფრო შევხედავთ მე მგონი თვალებში და გავაცნობიერებთ მით უკეთესი ხო ჩვენთვის ანუ ისეთ როგორც მოყვება მე ანუ ისეთ სინამდვილეა რომ თვალე სავალო შედეგი ამთულად იყოს ძალიან ცუდი შედეგი ხო ანუ რაღაც 60-70 ვისაც დაინტერესებს შეგვიძლია მე ეს კვლევა პრინციპში ამ ვიდეოს გამოთ გავაზიაროთ ხო ეს მული და გაიცნონ დაინტერესებს ხო ანუ ის იყო რომ სადღაც 60%-მა ბავშვებისა წაკითხულიდან აზრი ანუ შეიძლება ხა ის ბევრი სხვა კომპონენტი იყოს ხმა კულევაში გასათვალისწინებელი თუმცა ერთი მის თქმა გვინდა რომ რეალურად ბავშვებში ძალიან ხშირი არის ეს წაკითხულის გაგების სირთულე ასე რომ ვის შვილებსაც ფიქრობთ რომ აქვთ ეს სირთულე შეგიძლიათ თავი გარკვეულწერით დაიშვიდოთ იმიტომ რომ ეს არის გავრცელებულია და მაგრამ არის ბევრი სტრატეგია ძალიან რაც წაკითხულის გაგების ანუ კარგად ვასწავლით ბავშვს ხერხებს რომ უფრო მოკლე დროში ტექსტის ეს შინაარსი გაიგოს უფრო ეფექტურად და შესაბამისად ანუ ეს არის თქვათ დრამატული არ არის ანუ გამოსწორებადი არის ესე თქვა ეხლა ჩვენ ვისაუბრეთ კომპონენტებზე ანუ რა ეტაპებს გადის კითხვა და რა კომპონენტები ფაქტობრივად უბრალოდ ხო ანუ იმას რომ გავუსვათ ხაზე რომ რეალურად შეიძლება რომ ბავშვს კონდეს იმ დეკოდირების პრობლემა, წაკითხვის პრობლემა და აღარ კონდეს წაკითხვის გააზრების და პირიქით ხო ანუ შეიძლება კი ესეც ხდება რომ კითხულობს შეიძლება სტრაფადაც კითხულობს მაგრამ არის წაკითხვის გააზრების პრობლემა ხო ყოველთვის არ არის ეს ერთდროულად არ ხდება და არ გამორიცხავს ხო ერთმანეთს. და ამიტომაც არის ხა კარგია რომ ხაზი გაუსვი, ამიტომაც არის შეფასება მნიშვნელოვანი, რომ წაიკითხა ტექსტი, შეკითხვა დაუსვით და ვერ უპასუხობს. ხო, რთულია მიხვდე წაკითხვის გაგების პრობლემა თუ დეკოდირების, რომ ვერ ვერცნა ანუ სიტყვები რაც წაიკითხა, იმის შეხედობა ვერ გაიგო კარგად, ხო და არის მის ანუ შესაბამისად მაგიტომაც უფრო ის არის, რომ თავიდან შეგვიძლია ჩვენ რაღაცები ვცადოთ ჩვენ და მასწავლებელმა ესე ვთქვა და თუ
არა მე ჯობია სპეციალისტს მიმართოთ, იმიტომ რომ ეს მარტო დაკვირვებით ცოტა რთული არის სწორად მიხვდე. თუ ეხა სტრატეგია ცადე და გაამართლა, ესე იგი სწორად მიხვდი და აღარ წახვალ მე სპეციალისტთან, ხო? ანუ სიტყვები მოსქენი ხაზ ვთქვათ, არის წაკითხულის გაგებით დროს რომ ტექსტში მასალა გახაზოს, ვთქვათ პირველი აბზაცი და ბოლო ვთქვათ ჯერ შეკითხვა წაიკითხოს და მერე ტექსტი რომ იმაზე ფოკუსირდეს, ხო? აი ბერნაი რეკომენდაცია და თუ ეს ცადეთ ჩვენ და მერე ამან გაამართლა, მაშინ ეკოფილა და გავაგრძელებთ ესე მუშაობას, მაგრამ თუ არ გაამართლა, მაშინ იქნება სხვა რაღაცაშია საქმე, ხო? ამიტომ ისეთი არ უფრო პრაგმატული გადაწყვეტილებაა, რომ ბარემ სპეციალისტს ვკითხოთ, იმიტომ რომ ბარემ სწორ რეკომენდაციებს მოგცემს და დროს აღარ დავკარგავთ და არც ბავშვის წვალებს, ესე ვთქვათ, არც ჩვენ. კი ბატონო. ეს რაც შეეხება და კომპონენტებს, ხო? ზოგადად ისეთ რაც შეგვიძლია რა, ხა პირდაპირ ჩართვის დროს ვაკონურად თუ ის იქნება, იქნებ შეგვიძლია ამას რაღაცა თალკე, იმიტომ რომ ვინც გვადევნებთ, ხო, იცით რომ ჩვენს პლატფორმაზე ქვეყნდება ასევე სტატიებიც. და შეგვიძლია პრინციპში სტატიის სახითაც მოამზადოთ, თუ ინტერესი იქნება, ხო, ამ საკითხთან დაკავშირებით. კარგი, და პრინციპ შეგვიძლია ხო რა სტრატეგიებზე გადავიდეთ ახლა? აა თამთან, ანუ სანამ სტრატეგიებზე გადავა, კიდე აი კარგად ვაღიქვა მშობლებმა, რამდენად კომპლექსური გართული პროცესია, უცბად ვიტყვი რა უნარები არის ჩართული. ერთი არის ვიზუალური გადამუშავება, რომელიც ესე თვალის კვლევა რო ხდება ბავშვის, ანუ იქ თუ ეს სირთული არის, რა თქმა უნდა არ ჩანს, ანუ ჩვეულებრივად ხედავს ბავშვი. აა და რაში გულისხმება რა, ვიზუალურად, ანუ მცირე დეტალების განსხვავება უჭირს. მაგალითად მსგავსი ასოები როა ძ ამას შემდეგ, ან მაგალითად სიტყვების თანმიმდევრობა ერევა, ან ხაზიდან ხაზე დახტის მაგალითად, ხო? ეს ისეთ რაღაცა რაც ქედულობის ტესტში არ ჩანს, თუმცა ამ ფსიქოლოგიურ ტესტებში, ანუ შეფასების ტესტებში ჩანს. შესაბამისად, ახლა ბავშვი თუ კითხულობს და სიტყვაში ბგერებს ეს ასოებს, არა სწორად კითხულობს, ან სიტყვებს ტოვებს და ან მთელი ხაზი გამოტოვა, შესაბამისად, ანუ წაკითხვის გაგება გამოჭირდება, ხო? და ეს უნარები, რაც ვისაუბრეთ, ანუ ეს კოგნიტური უნარები, ისე ვთქვათ, ტიპიური განვითარების მქონება, შეიძლება ნებისმიერი რომელიმე უნარის პრობლემა ქონდეს. უბრალოდ ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება სრულად დაკომპენსირებული იყოს, ზოგიერთში ვერა და შესაბამისად მე რულინდება. მეორე არის მენიფ ინფორმაციის გადამუშავება. ამ დროსაც აი თქვათ რომ კითხულობს და მაშრება, ბგერების თანმიმდევრობის გარჩევა, ესეთ ბავშვებში ხშირი არის სხვადასხვაში, რომ კითხვას რო უსვამთ არასწორად პასუხით, ან იმიტომ რომ ვერ აღიქვა კარგად, ან ინსტრუქციას რო აძლევთ, არ იმაშრება, რა ქვია, ვერ მიყვება და ვერ ასრულებს, მაგრამ შეიძლება ვერ მოხდეს, რომ ეს არის სმენის ინფორმაციის გადამუშავების პრობლემა, რაც ასევე სმენის შესამოწმებელ ტესტებში, ესე ვთქვათ, არ ჩანს. აა და რა თქმა უნდა, ეხა ეს რაც ვთქვი, აი ფონეტიკა რო ახსენეთ და ფონემატური ანალიზი და სინთეზი, თუ სმენის ინფორმაციის გადამუშავების ეს არის კითხვის იმ კომპონენტს, ესე ვთქვათ, აზარალებს, ხო? აა შემდეგ ძალიან მნიშვნელოვანი უნარი, ეს არის ყურადღება. ყურადღება რა თქმა უნდა კრიტიკულად მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ როცა ვკითხულობთ, ანუ ფოკუსირდეთ, რომ წაკითხულიდან აზრი გამოვიტანოთ, ესეთ ბავშვებში ის არის პრობლემა, რომ ერთი და იგივე ტექსტი მაგალითად შეიძლება ბევრჯერ წაიკითხოს. იმიტომ რომ რო კითხულობ და იმ დროს ვერ ფოკუსირდა, ან იგივე არის, რომ ხაზიდან ხაზზე დახტის, მაგალითად სად იყო, რომელ ხაზზე მორჩა, შემდეგ რა მოდის, შემდეგ ან რო აბზაცი გამოტოვოს, ხო? ყურადღების კონცენტრირების სირთულით თუ არის ეს გამოწეული, მაგალითად ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია არის, რომ შვიდ გარემო კონდეს ბავშვს, ხო, ხმაური არ იყოს კარებთან და ფანჯარასთან არიშდეს ახლოს, ცალკე კუთხე ქონდეს და თვითონ მასში საკლასო ოთახშიც იგივე ის არის რეკომენდაციები, რომ თქვა დისტრაქტორებს რო ეძახით, ხო, რაღაც ყურადღებას რაც უფანტავს წინ, მაგალითად ბევრი რაღაც ნივთი რომელიც აბსოლუტურად არ ჭირდება, ხო, იმ აქტივობისთვის. კი, აი ზოგჯერ ხო არის ბევრი გინახავს, რომ მასწავლებელი ხელს აყოლებინებს მაგალითად გვერდზე უძის ან შობელი, ანუ ესეთ რაღაცები ეხმარება ძალიან, იმიტომ რომ ფოკუსირდება და თქვა არ დაიწყოს ეს წინა უკასირბილი და რა თქმა უნდა ხა ეს ყურადღების პრობლემა როც არ არის კითხვის ტემპს რა თქმა უნდა აგებს ეს ძალიან და წარმოიდგინეთ ახლა როცა დიდი ზომის ტექსტ კითხულობ და ასე ერთი და იგივე რაღაცას გიწევს ბევრჯერ წაიკითხო, იმიტომ რომ ვერ ფოკუსირდი რომ ასრი გამოგეტანე. და ერთ-ერთი ყველაზე ისეთი უნარი, რომელიც აი მე ვიყავ როცა ჩართულ კითხვის კვლევაში და თით ანუ ძალიან ბევრს ვისაც კითხვის სირთული აქვს, ტესტში ამოდის მუშამეხსიერების შევიწროება. ძალიან მნიშვნელოვანი უნარია ეს მუშამეხსიერება. რა არის ახლა მარტივად რო აგიხსნათ YouTube-ზე რო ვიდეოს უყურებთ, რა ხდება, რომ თან გამოსახულებას უყურებთ, თან გვესმის და თან შეგვიძლია რომ თუ რაღაცა დაგვავიწყა და მითი კურსორით გადავიყვანოთ, გადავახვიოთ ცოტა უკან და ისევ ნახოთ, ხო, ან მოკლე დროში ინფორმაციის შენარჩუნებაში გვეხმარება და ვისაც კითხვის სირთული აქვს, წარმოიდგინეთ, წაიკითხა რამდენიმე სიტყვა, ერთი წინადადება და მეორე ისა მუშამეხსიერების პრობლემა აქვს და გადავიდა მეორე წინადადებაზე, ანუ პირველ წინადადებაში რა
ეწერა ხომ მახსოვდეს რომ აზრი გამოვიდა რომ აბზაციდან და შესაბამისად ამ ბავშვებსაც ხშირად უწევთ ერთ და იგივე რაღაცის ხშირად კითხვა და კითხვის ტემპზე და წაკითხვის გაგებაზე ესე ვთქვათ დიდ გავლენას ახდენს და ამიტომ ეს არის ესე ვთქვათ ხო ანუ როგორც ვთქვი ისე აზროვნებით მეტყველებით ამ შემდეგ არაფერი არ ეტყობა ტიპური განვითარების არის შეიძლება ესე მუშამეხსიერების ესე ვთქვათ შევიწროება კონდეს და ამან ესე ვთქვათ ერთ-ერთი ის იყოს ხო სირთულე რამაც განაპირობოს მე პრობლემები კითხვისას ხო კი ბატონო ნამდვილად შეკითხვა ხომ არ არის თუ გაიგე? აა შეკითხვა, ანუ აქ ერთი კომენტარია რომ საინტერესო იქნება იმ კვლევის მონაცემების ნახვა და განხილვა. კი ბატონო, აუცილებლად გამოვაქვეყნებთ ხო? ეს კვლევა. კარგი იქნება თუ პირდაპირ ამ ვიდეოს ქვემოთან შეიძლება ცალკე პოსტის სახით ხო? ნამდვილად კარგია, იცით ყველასთვის, არა მარტო სპეციალისტებისთვის, მშობლებისთვისაც რა რაღაც კარგად გავეცნოთ და დავფიქრდეთ და გავიაზროთ რა შეიძლება რომ შევცვალოთ ამ ხრივ ხო? ნამდვილად ის არის საყურადღებო არის კი ბატონო. კი, ნამდვილად საყურადღებო. ნამდვილად საყურადღებო, ხო? ეს არ არის იმისთვის რაღაცა ძალიან ეს ანუ რეალობაა, ხო? ამის გაცნობიერება და მე რა შეიძლება რომ გავაკეთოთ, რომ ეს სიტუაცია გამოასწოროთ, იმიტომ რომ მე მგონია რომ ყველას გვეკისრება პასუხისგებლობა, ხო? როგორც მშობელს, ასევე მასწავლებელს და ხო, ბავშვის ინტერესები და გამომდინარე ჯობია რომ ყველა ვიყოთ ჩართული, იმიტომ რომ რაც ოჯახიც ჩართულია და სკოლაც ერთობლივად ბავშვისთვის უფრო უკეთეს გამოსავალი არის, ასე ვთქვათ, უფრო მისი საჭიროებები ან და უფრო მეტად ვეხმარებით ბავშვს შემთხვევაში, ამიტომ არ უნდა მაიდამაიც სკოლაში ამეცადინონ ან მაიდამაიც სახლში ავარჯიშონ, ესე არ უნდა ვიფიქროთ. ამაზე რომ გადავიდეთ, ასე ვთქვათ, სახლის პირობებში, ანუ რადგან უფრო მშობლებზე არის გათვლილი, ხო? ეს ის სახლის პირობებში ხარ ის გაკეთება შეგვიძლია. პირველი ძალიან მნიშვნელოვანი რა არის, რომ თუ არის კითხვის სირთულე და ვფიქრობ თუ არის კითხვის სირთულე, შესაბამისად ავტომატურად იგულისხმება, რომ ბავშვს ექნება უარყოფითი განწყობა კითხვის მიმართ. და ეს პირველ რიგში ამცანო უნდა გქონდეს, რომ ეს უარყოფითი განწყობა გამოვასწოროთ და გადავიყვანოთ დადებითზე. უარყოფითი განწყობა იმიტომ აქვს, რომ მუდმივად აქვს ბავშვს წარუმატებლობის განცდა, იმიტომ რომ ძალიან რთული არის, ვერ ართმევს თავს, ხო? და პირველ რიგში შეგვიძლია ის, რომ ეს წარუმატებლობის განცდა შევცვალოთ წარმატების განცდით. და როგორ ჩავანაცვლოთ, რომ მის შესაძლებლობებთან შედარებით უფრო მარტივი ტექსტი უნდა მიცეთ დასაკითხად. და უნდა შეეცადოთ, რომ ეს ტექსტი იყოს მოცულობით მცირე, შეიძლება იყოს რამდენიმე ხაზი და ჯობია თუ იქნება ისეთ რაღაცაზე, რაც ბავშვს აინტერესებს. ანუ მაიდამაიც გაკვეთა, აი თქვა სახში როცა ვავარჯიშებ კითხვაზე. მაიდამაიც გაკვეთილის ის არ ავიღოთ და თუ მაგალითად პირობთ ბავშვს გატაცებულია პორშეს მანქანებით, ხო? შეგიძლიათ თუნდაც კომპიუტერში ან ჯობია თუ ამოუბეჭდავთ პორშეს ქარხნის ისტორია და არსების ისტორია ამოუბეჭდავთ. შეგვიძლია ჩვენ ძნას გავამარტივოთ, ხო, ეს ტექსტი? კი ბატონო, შეგვიძლია გავამარტივოთ. კი ბატონო. ასევე, ანუ შეიძლება ეს ხო ინტერვიუ, ხო, რაღაცა ფეხბურთელთან, მის საყვარელ ფეხბურთელთან, ხო, ანუ კი ბატონო, საფეხბურთო მნიშვნელოვანია, რომ კითხვა მართლა არ არის ყოველთვის ხატრული ლიტერატურა, ხო? მე თუმეტეს აი ამ ეტაპზე, საწყის ეტაპზე, როცა ჩვენ გვინდა რომ დამოკიდებულების შეცვლაზე ვიმუშაოთ და ყოველთვის არის რაღაც საკითხი, რომელიც ბავშვს აინტერესებს, ხო? რომელიც შეიძლება მშობლისთვის არ იყოს საინტერესო, მაგრამ ბავშვისთვის არის, ხო? ვიდეო თამაშები უყარს პირობითად და მოდის კომპანია, ვინც ამ ვიდეო თამაშებს აწარმოებს და თქვა, წააკითხეთ კიდე რამდენ ვიდეო თამაშს აწარმოებს, ან ვიდეო თამაშს რა სპეციალისტები აკეთებენ, ხა მათემატიკოსები და შენ ჩართულები არიან აქტიურად, ხო? ანუ ეს ისედაც ბავშვის ესე თქვა, სოფხედველობას, ინფორმაციულობას გაზდის და თან კითხვის პროცესი მისთვის იქნება უფრო საინტერესო, იმიტომ რომ ისეთ რაღაცაზე იღებს ინფორმაციას, რაც რეალურად მისი ინტერესი არის. ერთი ხო ეს რაც თქვით, რომ უნდა გავუმარტივოთ მასალა, უნდა შევამციროთ და უნდა იყოს ბავშვის საინტერესო თემაზე. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ გამოუყოთ უნდა დრო, იცოდეს, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს, რომ აი ხა შენ არ ჩახვალ ეზოში და დაჯდები წაიკითხო. ანუ როცა მეუბნებით რომ უნდა წაიკითხოს, არ უნდა იყოს უარყოფითი ემოციური კომენტარი დაყოლებული, ან საშინლად იქცევი და დაბრძანდი ხა და იმეცადინი, ან დაბრძანდი ხა და წაიკითხე, ხო? ანუ ეს გააძლიერებს, ხო, კიდე იმ ნეგატიურ დამოკიდებულებას, რაც უკვე ისედაც აქვს, ხო? ანუ კითხვა ფაქტიურად გამოდის დასჯა, იმიტომ რომ ესეც ამონა და რაღაცა რაც არ სიამოვნებს ბავშვს და გვინდა რომ ის პროცესი გამოუმჯობესოთ, ვიღერებთ როგორც სადაბჯელო ღონისძიებას და რა თქმა უნდა შედეგი არ გვექნება, ანუ და ჩვენც უნდა ვიწოლოთ და ბავშვმაც და პროგრესი არ ექნება. უნდა კარგი არის თუ გამოუყოფთ დროს,
მაგალითად იცოდეს, რომ ჭამის შემდეგ ან საღამოთი რაღაცა სერიალი რო იწყება, იქამდე 10 წუთით ადრე უნდა იკითხოს, ხო? ანუ რაღაცა პერიოდი შეიძლება რომ 5-10 წუთით დაიწყოთ, ანუ გააჩნია ბავშვის უნარში, სადა მიზანი როგორ არის, რომ რამდენზე მოგყვება ბავშვი, ასე ვთქვათ, ხო? და რამდენზე იქნება, რომ არ დაიწყებს გაპროტესტებას, ანუ თავიდან პირველ რიგში მუშავთ, ესე ვთქვათ, განწყობაზე. მე დროს ნელ-ნელა გაზრდით უკვე თვითონაც, რომ მისთვისაც უკვე პროცესი საინტერესო და სასიამოვნო გახდება. მერე უკვე გასდით თქვენს დროს ნელ-ნელა. კიდე შეგიძლიათ ეს რაღაცა გააკეთოთ. კითხვის ტემპზე როცა მუშაობენ იყენებენ ამას. ეს არის ეს ქვიშის საათი და ვეუბნებით ახლა რომ აი ამ ტექსტს ხო დაიწყე კითხვა და კითხულობ სანამ ეს არ ჩაიცლება ბოლომდე. შეიძლება იყოს 3 წუთიანი, 5 წუთიანი, 10 წუთიანი და იცის ბავშვმა რომ ეს მისი კითხვის პროცესი, რომელიც ასეთი უარყოფითი ემოციური მუხტის მატარებელია, სამუდამოდ არ გრძელდება და რაღაცა პერიოდში მორჩება, ხო? თამთრამს კითხვა ხარ გინდოდა. კი ბატონო, ეს ერთი ხო დროში ვსკუდავთ, მე აუცილებელი არის და ძალიან მნიშვნელოვანი რომ უნდა წაახალისოთ ხშირად, რომ აი თქვა შეიძლება იყოს ეს რომ შეთანხმდეთ წინასწარო ყოველ დღე 10 წუთი რომ კითხულობთ რა სტიკერს აძლევთ და მე კვირის ბოლოს რაღაცას ან მანქანას უყიდით პატარა სათამაშოს, რასაც ისედაც ყიდულობთ ან სასეირნოდ მიყავთ ან კაფეში მიყავთ სადღაც ან ასე შემდეგ, ანუ თქვენ გეგმას და გრაფიკს თუ დაემორჩილა და მიყვება, ესე ვთქვა აუცილებლად იმ გააჩნია კიდე ბავშვის ასაკს, ახლა რაც პატარა არის ვიყავ ყოველ ჯერზე წაახალისოთ და რაც უფრო დიდი არ ეხა თუ მე-5 მე-6 კლასელია შეიძლება თქვა 2-3 დღე მოითმინოს და მერე მიიღოს, აი თქვა 3 დღე გააკეთა და მერე ჯილდო მიიღოს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ესე თქვა წაახალისება. ასევე სხვა შორს ერთ-ერთი ეფექტური არის წყვილში კითხვაც. როცა მშობელი კითხულობს ხმამაღლა და ბავშვი თვალს ადევნებს, აი ორივე ერთად მაგალითად ხმამაღლა კითხულობს, თუმცა გააჩნია ბავშვის სირთულეს. ეხა თუ კითხვის სირთული არის, ჯობია რომ სკოლაში ხმამაღლა კლასში არ წააკითხონ. იმიტომ რომ ხშირად არის რომ ყოველას ექნება ეს დარწმუნებული ერთ-ერთი გამოცდილება ყოლია კლასელი ვინც ააყენეს დიდი ასაკის უკვე და ხმამაღლა წააკითხეს იმიტომ რომ ეჩვენებიათ მთელი კლასისთვის რომ რა საშილად ეს არის ზარმაციეს ბავშვი და არ მეცადინებს ხო და რა თქმა უნდა ხა იმ ბავშვს ყოფნა არავის არ უნდა იმიტომ რომ წარმოიდგინეთ როგორი სტრესულია როცა შენ უშენი ყველა კლასელი კითხულობს და რატომღაც შენ ვერ კითხულობ იმიტომ რომ ეს ხო ძალიან ჩვეულებრივი მოვლენაა ამიტომ უნდა შევეცადოთ რამაზე ხაზგაზმა არ იყოს და სხვების დასანახად ესე ვთქვათ როგორც ადამიანის ღონისძიება არ უნდა გამოვიყენოთ კიდე სხვა შორს უფრო დიდ ასაკში აქტიურად გამოიყენება აუდიო წიგნებიც, როცა ანუ საშუალება აქვს თუ ეს კითხვის ტემპი ძალიან ეს არის შენელებული არის, ანუ ვთქვათ, ხო, ანუ ასეთ შემთხვევაში აუდიო წიგნები ძალიან ეფექტური არის. როგორც ვიცი, ჩვენთანაც არის ხოლმე საწუთობა გარკვეულ საგნებზე აუდიო წიგნების და ანუ და გქონდეთ შესაძლებლობა რა ვთქვათ, მოისმინონ კიდეც. თუმცა ნინო ერთ კომენტარს გავაკეთებ რა, ანუ ზოგჯერ მასწავლებელი პირიქით ტოვებს ხოლმე ესეთ ბავშვს, ყოველას აკითხებს და ბავშვ რომელსაც აკითხვის სირთულე იმას ზოგჯერ გამოტოვებს ხოლმე. ესეთ შემთხვევებიც არის და ამასაც მინდა ხაზე გავუსვა, რომ არც ეს არ არის რეკომენდებული სტრატეგია, ხო? იმიტომ რომ ამითაც იპყრობს ის ბავშვი გარშემოყოფებს ყურადღებას და თვითონაც უჩდება განცდა, რომ არის განსხვავებული და ამიტომ ასეთ დროს ყველაზე კარგი რეკომენდაცია რა იქნება, რომ თუ მასწავლებელი აპირებს ამ აქტივობის გაკეთებას, შეიძლება რომ ის პირველი აბზაცი თქო წინასწარ იცოდეს, ხო? მაგალითად ბავშვმა რომ რა უნდა წაიკითხოს და ის პირველი აბზაცი მოამზადოს და მას დააწყებინოს, ხო? მის ცოტა მეტი ვარჯიშის საშუალება, ხო? ანუ ეს გამოტოვება, როგორც ის არ არის სწორი, რომ დიახ, რაღაც რთული და რომელიც შეიძლება განსაზღვრო რთული წასაკითხი იქნება, წააკითხო ყველასთან დასწრებით, ასევე ის რომ არ წააკითხო, იმიტომ რომ არ შეერცხოს, ხო? იმიტომ რომ ესეც აბსოლუტურად იგივე კიდე სხვა შორს ერთ გაკვეთილზე ვიყავი დავესწარი და აი ძალიან კარგი მაგალითი იყო რომ მასწავლებელი ანუ ესე კი არაკითხებდა მიყოლებით ეუბნებოდა რომ ხა ამ აბზაციდან მე დაგისვამ კითხვას და აეუბნებოდა ვისაც კიდათ ხმამაღლა წაიკითხეთ ვისაც კიდათ ჩუმად და ერთ-ერთმა ბიჭმა თქვა რომ მე 18 კლასელი ვიყავ მე ჩუმად წავიკითხა და ანუ ეს რიგრიგობით თქვა ერთ ზოგს ხმამაღლა წააკითხავდა და შეკითხვას უსვამდა ამას ჩუმად წააკითხა რაღაცა 1-2 წუთი დაელოდა და მერე დაუსვა შეკითხვა ანუ ესეც ეს არის თამთამერად თქვა რომ სულ ეიგნორირება ჯობი არ გაუკეთოთ ხო კლასში და ჩუმად წაიკითხოს თავისთვის ესე ვთქვა და ისე გაგვცეს პასუხი. ანუ ესეც არის შეიძლება თქვი ეს რეკომენდაციები შეგვიძლია გავითვალისწინოთ მასწავლებლები ესე ვთქვა თუ გვისმენთ ახლა და თუ ჯერჯერობით არ იყენებდით ამ სტრატეგიებს შეგიძლია გამოიყენოთ. ძალიან მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვათ რომ კითხვა არის კარგად გავარჯიშებადი უნარი და როგორც ვთქვი ძალიან ბევრი სტრატეგია არსებობს იმისთვის რომ ვასწავლოთ.
და იმიდან მიხედვით, ანუ რო გამომხვიდეთ ყურადღება, რომ რა კომპონენტის პრობლემაა, რომელი უნდა არის, რომ მნიშვნელოვანია, მაინც რომ სპეციალისტმა მოგვცეს რეკომენდაცია, მაგის მიხედვით არის რეკომენდაციებიც და ეხა გაჩვენებთ ერთ-ერთ ესეთ სასაცილო იმას. აი ეხა შეგვიძლია ეს რომ დაინახოთ მაგალითად იმის ონკანების რაც არის. ანუ ამას რომ დაინახოთ, ეხა კითხვასთან არ დაგექნებათ ასოციაცია, ხო? და ამის მთელი ეფექტი რა არის, რომ მაგალითად მე თუ ბავშვს აქვს სმენით ინფორმაციის გადამუშავების სირთულე და როგორც ვთქვით, ანუ ბგერების გარჩევა უწირს, აკუსტიკას აძლიერებს და ანუ ამით თუ წავე კითხავ ჩემი ხმა და ბგერების თანმიმდევრობა უფრო კარგად მესმის. ძველი ტელეფონი რაც იყო და მაგიტომი და იმის თქმა რა, თუ კითხვის სირთულე აქვს, ვთქვა ხელი არ ჩავიქნიოთ, ბევრნაირი საშუალება და სტრატეგია არსებობს, რითიც შეგვიძლია დავეხმაროთ ბავშვს, რომ კომპენსირება გააკეთოს. მე მაგასეთ ახლა ლექცია მაქვს მოსმენილი, ვისაც კითხვის დადასტურებული სირთულე ქონდა. სხვა შორს, ანუ შემდეგი ერთ-ერთი შემდეგი ლაივის თემა იქნება დასწავლის უნარის დარღვევები, რომელიც ეს არის ერთ-ერთი ანუ კითხვის უნარის დარღვევა არის ერთ-ერთი ყველაზე ხშირი მათ შორის და ვინც იყო ჰარვარდის უნივერსიტეტის პროფესორი, ასე რომ არ ვიფიქროთ, რომ ანუ ხელი არ ჩავიქნიოთ, ძალიან თავი არ დავისტრესოთ, მთავარია მობილიზდეთ და დაიწყოთ რეკომენდაციების გამოყენება, ჯერ ჩვენ დავაკვირდეთ ბავშვს, მერე მასწავლებელს ვკითხოთ აზრი, რომ თვითონაც ხო არა აქვს იგივე განცდა, რო აქვს სირთულე, შეიძლება არ კონდეს თავიდან და გითხრათ, რომ არა აქვს, მაგრამ მაინც თქვენ თუ ეჭვგაქვთ, მაინც თხოვეთ, რომ დააკვირდეს, იმიტომ რომ 30 ბავშვი როდესაც წავს კლასში, შეიძლება ვერ დააკვირდეს მასწავლებელი, ხო, ვინ როგორ კითხულობს და მე თუ თქვენ თქვათ შეშფოთებას გამოთქვათ და თხოვთ, რომ დააკვირდეს, შეიძლება მართლა აღმოაჩინოს მასწავლებელმა და მე ჯერ ვცდილობთ, რომ ზოგადი სტრატეგიებით გადავიმოსკნათ, ცოტა ხანი ველოდებით და თუ არ ამართლებს, მე უკვე შეიძლება მივმართოთ სპეციალისტს, რომ უფრო კონკრეტული მხარდამჭერი საშუალებები დავეხმაროთ, ასე ვთქვათ, ბავშვს. და სკოლაც გახდეს უფრო დადებითი ასოციაციებთან და დადებით ასოციაციებთან დაკავშირებული მისთვის და თვითონ კითხვის პროცესი და აკადემიური პროგრესიც კარგად კონდეს. ნუ ეს აი რო აღნიშნა, რომ ხელი არ უნდა ჩავიქნიოთ, ხო, რა თქმა უნდა, არ უნდა ჩავიქნიოთ და ეხა მე გამახსენდა რამდენიმე შემთხვევა, როცა მშობელი მალავს მასწავლებელთან იმას, რომ ბავშვს აქვს, ანუ რეალურად რაღაც დიაგნოსტირებული ამ კითხვის სირთულეები და მალავს ზუსტად იმის გამო, რომ ეშინია არ მოხდეს რაღაცა სტიგმატიზირება ბავშვის და აი მიარლიყის მიკრობა, რომ ეს ამას კითხვის სირთულე აქვს და ნუ მე რა ვუყო, ხო? ესე ძალიან სამწუხაროა, რომ ადამიანებს აქვს ესეთი გამოცდილება, მაგრამ ამიტომ ფიქრობ, რომ ეს ჩვენი მსგავსი რაღაცა ჩართვები თუ აი ინფორმაციის გავრცელება არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ რა თქმა უნდა ხელის ჩაქნევა არის წარმოუდგენელი და ყოველთ შეიძლება რომ იმუშაო, ხო, მით უმეტეს ახლა ძალიან ფართოდ მიგვიწვდება, ხო, ხელი რაღაცა სხვადასხვა სტრატეგიაზე, ასე ვთქვათ, თუნდაც ბავშვებისთვისაც კი, ხო, არსებობს ახლა სამწუხაროდ ქართულ ენაზე, არა, არის ერთ-ერთი. არის, აპლიკაციებიც არის საქართველოს. ერთ-ერთი, ხო, ერთ-ერთი. ანუ ისეთი ციგნები, რომელიც რეალურად აცნობს, ხო, ბავშვებს ამ სირთულეებს და თუნდაც ახლა სახიობები რო აღნიშნა, ხო, რაღაცა უყვება, რომ შენ არ ახარ ერთადერთი, ვისაც ეს სირთულე აქვს და ეს არ არის აუცილებელი, რომ დაბრკოლება იყოს, ხო, შენი რაღაცა წარმატების გზაზე ცხოვრებაში. კი ბატონო, ნამდვილად. კარგი. ამიტომ ფიქრობ. თავარია რომ მიხვდეთ თუ არის პრობლემა, სწორად გავიკეთეთ. როულად მიხვდეთ. მე დავიწყოთ მოქმედება. და მე ყოველთ შეიძლება მუშაობა, ხო? გუნდურად, თუმცა ეს გუნდურობა ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? შობელი, ბავშვი და საზოგადოებაც, ხო? და სკოლა, სამერი. კი ბატონო, ამიტომ მე ფიქრობ, რომ ნუ ეს იყო ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა, იმედი მაქვს, რომ ბევრი ადამიანის მინა უთხრა ჩვენ მსმენელს, რომ თუ იცით ადამიანებისაც ეს თემა არის აქტუალური და დარწმუნებული რომ ბევრისთვის შეგიძლიათ გაუზიაროთ, ხო? შეგიძლიათ გაუზიაროთ ეს ვიდეო. ამ ეტაპზე ნინა შეკითხები არა გვაქვს, შევახსენებ უბრალოდ ჩვენ მსმენელს და მშობლებს ერთად, რომ თქვენ გიქნებათ საშუალება აი ამ პლატფორმაზე, რომ პირადი კონსულტაციას გაიაროთ სპეციალისტთან, რომელიც არის უფრო მოხერხებული, ხო, ვიდრე იქნება ამდენ სპეციალისტ საშუალება აქვს, რომ შემდგომ რაღაცა კითხვები დაგისვათ, ხო? ანუ კითხვა არის, რომ დისლექსია რაიმე კონკრეტული დარღვევაა, ანუ ესეთი კითხვის უნარის დარღვევა არის. დისლექსია, ეხა დასწავლის უნარის დარღვევა კითხვის მიმართულებით. ადრე ერთხელ დისლექსია ხა მოიგას. ეგა
რა ამაზე ვისაუბრებთ უახლოეს მომავალში ხო, ჩვენ ანუ უფრო ვთქვათ, დიაგნოსტირება როგორ ხდება და ასე შემდეგ მაგაზე და კიდე ანუ კითხვის უნარს დასწავლის უნარს დარღვევის სხვა იმასაც მოიცავს, სხვა აკადემიურ უნარებსაც როგორც თქვი და ბაზისურ აკადემიურ უნარებსაც და მაგაზე ბატონო და მაკ ჯორჯიას მეორე ნეიროფსიქოლოგი უახლოეს მომავალში პირდაპირ ჩართვის დროს ისაუბრებს ამ თემაზე, ხო? კარგით, მოდით ამით დავამშვიდობა ჩვენს მენელს. მადლობა, ვინც ჩვენთან იყავით. მოგესმენთ, ნინო, მადლობა შენ. მადლობა. კაცო, წარმატებები. ჯანმრთელობას გისურვებ ყველას. რაც თავარი. მადლობა.